მოგესალმებით. დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. დღემდე ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ჯანსაღ კვებაზე. რა არის ჯანსაღი კვება და რა უნდა გავითვალისწინოთ იმისათვის, რომ ვიყოთ ჯანმრთელები და თავიდან ავიცილოთ ასე ამავე დროს სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ეთერ ზედგინიძე მოგვცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ეთერ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ დავიწყოთ ჩვენი გადაცემა, რას ნიშნავს ჯანსაღი კვება და რა არის ეს? მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მომწვიეთ. ეს ძალიან საინტერესო თემაა, რა თქმა უნდა, ჯანსაღი კვება. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ორგანიზმი, ჩვენი თვითმყოფადობა დამამკვიდროთ ჯანსაღი თვითმყოფადობაში, დამამკვიდროთ ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც ჩვენი ჯანმრთელობის აუცილებელი საწინდარია. და ასე ვთქვათ, ჩვენი ყოველდღიურობა, ყოველდღიური ადამიანი ფაქტიურად და კიდე ყველა სულიერი ცხოველი, თუმცა ენარე რაღაც გარკვეული სახით იკვებება, იზრდება და ასე შემდეგ და შემდეგ. ეს ყველაფერი არის დამოკიდებული ჯანსაღზე და ჯანსაღზე. კი ბატონო, საინტერესოა რა მოვლენები, რა პროცესები მიმდინარეობს ჩვენს ორგანიზმში, როგორც ჯანსაღი კვების დროს, ასევე არაჯანსაღი კვების დროს. როგორც ვიცით, ადამიანის ორგანიზმი ეს არის რთული ქიმიური ქარხანა, სადაც მიმდინარეობს ნივთიერებათა რთულის რთული პროცესები, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს მიერ მიღებული საკვები ნივთიერებების გადამუშავებასთან, რომელიც ნაწილდება ადამიანის ორგანიზმში უჯრედულ დონემდე, მიკროელემენტების სახით, ვიტამინების სახით, ცილების, ცხიმების, ნახშირწყლების სახით და მინერალური მარილების სახით, ასევე ელექტროლიტების სახით და ყველა იმ ინგრედიენტებით, რომელიც აუცილებელი და საჭიროა ადამიანის ორგანიზმის ნორმალური განვითარებისათვის, ჯანმრთელობის შენარჩუნებისათვის და შემდგომი არსებობისათვის. ძირითადად ადამიანის ორგანიზმში იმ რთული რეაქციების გარდა მიმდინარეობს ორი აუცილებელი პროცესი, რომელსაც ქვია ასიმილაცია და დისიმილაცია. ასიმილაციის პროცესის დროს ჩვენი არ მიღებული ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი, მინერალური მარილი, წყალი და ყველაფერი ეს აშენებს, ასიმილაცია ნიშნავს აშენებას, აშენებს ორგანიზმისათვის, იღებს იმ საინტერესო საჭიროს, რაც მას სჭირდება. კი ბატონო. დისიმილაციის დროს კი ხდება უკვე დაშლის პროცესი და ორგანიზმიდან უნდა გამოვიდეს ის ნივთიერებები, რომელიც არ ჭირდება ორგანიზმს და ის აუცილებლად უნდა გამოვიდეს, იმიტომ რომ თუ არ გამოვიდა, ასეთ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ჩვენ რაღაცა რომელიმე პათოლოგია. კი ბატონო, და ის სწორედ ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ, აი არაჯანსაღი კვების დროს, ну ზოგადად თითქმის ძალიან ბევრ და დაავადებების უმრავლესობას უკავშირებენ ხოლმე არაჯანსაღ კვებასაც, ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის და ყოველთვის ექიმები ურჩევენ და აფრთხილებენ ხოლმე პაციენტებს ის რომ უნდა იკვებონ ძალიან კარგად და ჯანსაღად. თუმცა საინტერესოა მხოლოდ არაჯანსაღი კვების დროს რომელი ორგანოები არიან ის სამიზნე ორგანოები, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება დაავადება გამოიწვიოს? პირველი და პირველი ვთქვათ, რომ იღება ამ დროს ნივთიერებათა ცვლა. ნივთიერებათა ცვლის დარღვევისთან დაკავშირებით შეიძლება მივიღოთ წონის მომატება, რა თქმა უნდა, გადაჭარბებული სიმსუქნე, რომელიც ყველა ადამიანისათვის რთული საარსებოა და ყველა ორგანოსათვის მეტად უფრო რთულდება ორგანიზმის ჯანმრთელობის შენარჩუნება ძლიერი სიმსუქნის დროს. რა თქმა უნდა, ძლიერ სიმსუქნესთან ერთად იწყება ნივთიერებათა ცვლის მოშლა. მას მოყვება ისეთი დაავადებები, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, მეორე ტიპი B, რომელიც ეპიდემიასავით არის მოდებული. ქრონიკულ დაავადებებს ვაწყდებით უკვე. დიახ, ქრონიკულ დაავადებებს, ასევე კუჭნაწლავის დაავადებები, ღვიძლის დაავადებები, გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, მაღალი ქოლესტერინი, რომელსაც შეიძლება მოყვეს, რა თქმა უნდა, შემდეგ თრომბოემბოლია, მაღალი ჰიპერტონიული დაავადება და ყველა სხვა დანარჩენი, რომელიც რა თქმა უნდა არასასარგებლო და არასასიამოვნოა ადამიანისათვის. იგივე სიმსივნური პროცესებიც, იმიტომ რომ არაჯანსაღი კვების დროს ჩვენ მიიღებთ ისეთ ნივთიერებებს, რომელიც ჩვენ ორგანიზმს არათუ წაადგება, არამედ ის რაღაცა გარკვეულ მომწამლელ ფუნქციასაც ასრულებს და იწვევს უჯრედულ ცვლას. და უჯრედული ცვლის დონეზე საინტერესოა ის, რომ როდესაც ადამიანის ორგანიზმში არსებობს უჯრედში გენეტიკური კოდი სიმსივნის, ყველა უჯრედში,
ის კოდი არ განვითარდება, თუ მასზე არ მოახდენენ გავლენას რამე ისეთი ნივთიერებები, რომელიც კანცეროგენულია. აი, კანცეროგენულ ნივთიერებები სწორედ ამ უჯრედებს გამოაღვიძებენ, რომ ძინარ მზე თუ ნახავთ და ის შეიძლება გახდეს მერე საშინელი დაავადების სიმსივნის, რომელიმე ორგანოს სიმსივნის მიზეზი. კი ბატონო, ცოტა უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ახლა კონკრეტულ საკვებ პროდუქტებზე, ჩვენს ჯანსაღყვებაზე, საინტერესო როგორ უნდა ვიკვეფოთ იმისათვის, რომ ჯანსაღად ჩაითვალოს ჩვენი კვება? დიახ, იმისათვის, რომ ჯანსაღად ჩაითვალოს ჩვენი კვება, საჭიროა ჩვენ მივიღოთ აუცილებელი ინგრედიენტები ცილების წყლების და ნაცრისების სახით. არსებობს ასევე ნორმებიც, ცილების, ცხიმების, ნახშირწყლების ნორმები. მაგალითად, ვთქვათ, ასე ვთქვათ, მეცნიერებმა დაადგინეს, რომ სასურველია, ვთქვათ, ქალებისათვის ცილა 99 გრამი დღეში, ცხიმი 40 გრამი დღეში, ნახშირწყლები 400 გრამი. მამაკაცებისთვის, ვთქვათ, ცოტა უფრო მეტი, 18 გრამი ცილა, 50 გრამი ცხიმი და ვთქვათ, 500 გრამი ნახშირწყლები. ამავე დროს ცენარული და ცხოველური საკვების შეთვისება ორგანიზმის მიერ სხვადასხვა, ცხოველური საკვები თვისება 90%, თუ ცენარული საკვები 60%. კი ბატონო. აი, ეს ყველაფერი დღის განმავლობაში როგორ უნდა გადავანაწილოთ? დიახ, დღის განმავლობაში რომ გადავანაწილო და ჩვენ რომ ეს წარმოვიდგინოთ, როგორც ვთქვათ, საკვები პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, დავალაგოთ პირამიდების სახით. დიახ. ამ პირამიდებში უნდა ითქვეს, რომ პირველ ადგილზე პირამიდების სახით თუ დავალაგებ ჩვენ ამ საკუთ პროდუქტებს და დავყოფთ ჯგუფებად, აი, პირველ ჯგუფში შევა პური, ბურგული, მაკარონის ნაწარმი, ბრინჯის ნაწარმი, კაკაპინი. მეორე რიგში შედის უკვე მეორე ჯგუფში ბოსტნეული და ხილი, რომელიც აუცილებელია ორგანიზმისათვის. ასევე აუცილებელია ხორცი, ფრინველის ხორცი, თევზი, პარკოსნები, კვერცხი, ნიგოსი. ნიგოსი ძალიან სასარგებლოა, 2-3-4 ლებანი მაინც ყოველდღე რომ მივიღოთ საკვებად. მეოთხე ადგილზე დგას რძე, კეფირი, იოგურტი, ხაჭო, ყველი. მეხუთე ადგილზე ცხიმების ზეთები. მეექვსე ადგილზე ეს არის პროდუქტები, რომელიც უნდა შევზღუდოთ და რომელსაც უნდა უფრთხილდეთ. აი, რომელია ეს მაგალითად ეს პროდუქტი? ეს არის ალკოგოლი, ალკოგოლური სასმელები, ალკოგოლი და შაქარი, ტკბილეული დამტკვარი პროდუქტები, გაზიანი სასმელები. დიახ. დატკბილებული, განსაკუთრებით ბავშვებისათვის მიუღებელია დატკბილებული სასმელები, რომელიც შეიცავენ შაქრის შემცვლელებს, იმიტომ რომ ასეთი სასმელი, გაზიანი სასმელი პროდუქტები მოქმედებენ ბავშვის პანკრეასზე. შენ შემთხვევაში ექიმები არ აძლევენ ხოლმე რეკომენდაციას მარილიან საკვებზე? ოი, აუცილებლად მარილი დამავიწყდა, რა თქმა უნდა, უნდა შეიზღუდოს მარილი. მარილი, მისი შემცველობა დღის განმავლობაში მოზრდილი ადამიანისათვის არ უნდა აღემატებოდეს ერთ ჩაის კორს. აი, რეკომენდირებულია ასე და თუ უფრო ნაკლები იქნება, მით უკეთესი. ამავე დროს რეკომენდირებულია, რომ მივიღოთ იოდიზირებული მარილი, ვინაიდან ჩვენი რაიონი და რეგიონი ჩიყვის ენდემიური კერა. კი ბატონო, და აქ უფრო მეტი რისკებია. შეძენილი ხდება ეს. აი, რომ ჩამოვაყალიბოთ დღის მენიუ, მარტივი მენიუ. ჩვენ, რა თქმა უნდა, დღევანდელ პირობებში გვიჭირს ჯანსაღი კვების შერჩევა ჩვენი თავისათვის, იმიტომ რომ ანგვეჩქარება, ანგვაგვაგვიანდება, ან დრო არ გვაქვს, ან სამსახურში ვარ და შუა დღის მერე საღამოსთვის გვინდა რომ ყველაფერი მივიღოთ. ან საშუალება არა გვაქვს, ვთქვათ, ფინანსური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან უბრალოდ გაზარმაცებულები ვართ, ან უბრალოდ ნებისყოფა არა გვაქვს და ასე შემდეგ. მაგრამ სასურველია მაინც, აი, ძალიან მარტივი მენიუს სახით დილას, ვთქვათ, რა შეიძლება მივიღოთ. დილას სასურველია მივიღოთ ფაფა, ოღონდ რა თქმა უნდა ნაკლებ ცხიმოვანი რძით. მივიღოთ ჩაი, შეიძლება მივიღოთ ხილის წვენიც, ძალიან სასურველია. შემდგომ ყავა, უსმოზე ყავა არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ ის თავისებურ იმას იძლევა, რა თქმა უნდა, ის კუჭის ლორწოვანი გარსის გაღიზიანებას და ასე შემდეგ.
შუა დღისათვის სასურველია, ნუ ყვება უნდა იყოს 4-ჯერადი და ყვების თითოეული ყვების შორის ინტერვალი უნდა იყოს 3-დან 4 საათამდე. სადილი სასურველია ახლა ამ ბოლო მონაცემებით და რაც საერთოდ ზოგადად შუფდება ყველა სფეროში. საინფორმაციო საშუალებების მიერ ჩვენ ტრადიციულად ხშირად ხორციან ბულიონებს მივირთმევთ, ქათმის ბულიონი ხო უნდა ჭირდებიანი. რაღაცათო მაინც ასე თუ ისე ჯანსაღიკვებისათვის მიიჩნევ რომ ვიყოთ მხოლოდ ბოსტნეულის ბულიონები მივიღოთ, ეს იქნება ვთქვათ იგივე ბროკოლის ვთქვათ კომბოსტოს, შემდეგ ყვავილოვანი კომბოსტოს, პარკოსნების, აი ასეთი, შემდეგ რა თქმა უნდა აუცილებლად სალათა, შემდეგ მოხარშული ხორცი, მოხარშული ქათამი, თევზი, ან გამოტოვებით დღე გამოშვებით, ხილი 400 გრამამდე ხილი და სამხარზე შეიძლება რამე უბრალოდ სუბოქი საკვები, ბუტერბროდი საკვები და ვახშამი, რომელიც შეგვიძლია დავამთავროთ ასევე ფაფეულით, სუბოქი სადილით, ცენარეები დამზადებული პროდუქტით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ რო ზუსტად გავანაწილოთ ეს პროცენტული მაჩვენებლების მიხედვით, ჩვენ 35% უნდა მივიღოთ კალორიების დღით. კი, 25% საღამოს, 25% დილას და სამხარზე 15%. კი ბატონო, რაც შეეხება სასმელს, თქვენ აღნიშნეთ, რომ გაზიანდა ალკოჰოლური სასმელები ჯანსაღიკვებისთვის მიუღებელია, თუმცა ჩვენ დროში ძალიან გავრცელებულია და ძალიან ხშირად საკვებს და ეს იქნება სადილის აუზმე თუ ვახშამი, ყოველთვის გაზიანი სასმელები არის ხოლმე. ჩვენ ამ კუთხით რა რჩევებს მისცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა სასმელი უნდა მივიღოთ მაშინ? Ну, ჯანსაღიკვებაში რა თქმა უნდა არ შედეს გაზიანი სასმელები და მე მის რეკლამას ვერ გავაკეთებ, თუმცა მე პირადად მე თვითონაც ძალიან მეყვარს ეს სასმელები. სასურველია ხილის წვენები ნაკლებ დამტკბარი. თუნდაც ბინის პირობებში მომზადებული ან თვითონ ხილი, რაც და გაზიანი სასმელები კიდე, ნუ ეს მაინც ჩვევიდან თუ მოდი სასურველია დოზირებულად იქნეს მიღებული და არა უზომო რაოდენობით თქვათ. კი ბატონო. ჯერ ერთი რო ის ტკბილი პროდუქტია, მეორეც ერთი რო გაზიანია და მესამეც ერთი რო კიდე არ ვიცით და განსაკუთრებით სახარეზე დამზადებული და დათკბილებულები ბავშვებისთვის არასასურველია. კი ბატონო. თქვენ ცილების და ცხიმების რაოდენობას თვლიდით ქალებში და კაცებში სხვადასხვა დოზით ჩამოთვალეთ, ასე ვთქვათ. რამ განაპირობა, რატომ არის ეს სხვადასხვა მიდგომები, რა ასე ვთქვათ, რა განსხვავდება ქალისგან და კაცისგან და ესეთი დიდია, ასეთი ინდივიდუალური მიდგომა რატომ არის, ანუ რატომ განსხვავებული რაოდენობა? კი ბატონო. როგორც ვთქვით, ამ ყველა ნივთიერებას ცილას, ცხიმს და ხშირწყალს თავის დანიშნული აქვს. ცილები ეს არის აგურები, რომლებიც აშენებენ ადამიანის ორგანიზმში რაღაცა ნივთიერებებს, ის რაც ჭირდება ადამიანს. თქვათ, ჩვენ უნდა მივიღოთ საკვები პროდუქტებით, თქვათ, ცილების სახით უნდა მივიღოთ შეუნაცვლადი და შენაცვლადი ცილები. შეუნაცვლადი ცილები, ანუ სრულფასოვანი ცილები არიან ისეთი ცილები, რომელიც შეიცავენ სრულფასოვან ამინომჟავებს, რომლებიც აუცილებლად ორგანიზმში უნდა მოხდეს მზას სახით. იმას ორგანიზმი ვერ აშენებს. ასეთ ცილებს ვიღებთ ჩვენ ხორცით, კარაქით, ვთქვათ, ვიღებთ ზოგიერთი პარკოსნიდან ვიღებთ და ისინი შეიცავენ 10 შეუნაცვლად ამინომჟავებს და ამიტომ ქვია სრულფასოვანი ცილები. იგივე კვერცხი, ვთქვათ, ესეთი პროდუქტია, რომელიც ამას შეიცავენ. ცხიმები ვიცით, არის განჯერი უჯერი ცხიმები, მცენარეული და ცხოველური ცხიმები. ეხლა არის ტრანსცხიმები შემოსული, რომელიც ფაქტიურად სხვადასხვა ცხიმების ნარევია, რომელიც არა ჯანსაღიკვების პროდუქტია. ტრანსცხიმები არ არის სასურველი კვებისთვის, იაფია, მაგრამ არა ჯანსაღი. ცხიმები იძლევიან დიდ ენერგიას, რა თქმა უნდა, ადამიანის ორგანიზმში. ხოლო ნახშირწყლები რატომ არის ეს განსხვავებული ენერგიის ძირითადი წყარო? დიახ, ენერგიის ძირითადი წყარო არის ნახშირწყლები. ეხლა რატომ არის განსხვავებული? ჩვენ, როდესაც მე აღნიშნე, რომ ადამიანის ორგანიზმში ეს პროდუქტები, როდესაც ნივთიერებათა ცვლა მიმდინარეობს, გამოიმუშავებენ კალორიებს.
ეს კალორია, ეს არის ენერგიის ის რაოდენობა, რომელიც ადამიანს ჭირდება ყოველდღიური ცხოველმოქმედებისათვის და რომელიც გააწონას წორებს ადამიანში, ადამიანის ორგანიზმში მიმდინარე პროცესებს და დააბალანსებს ყველაფერს როგორც საჭირო. კი ბატონო. ამისათვის დადგენილია ნორმები. მეცნიერებმა ეს გრამები, რომელიც გამოყვეს მოზრდილებზე, ქალებზე, ბავშვებზე, კიდევ გეტყვით, რომ მაგალითად ბავშვთა ასაკში მოქმედი ბრძანებების მიხედვით, მიღებული მთავრობის დადგენილების მიხედვით, ინსტრუქციებით, რეკომენდაციებით, ასევე განსაზღვრულია ცილების, ცხენების და ნახშირწყლების სხვადასხვა რაოდენობა ბავშვებისათვის. და ყველა საინტერესო როგორ არის, იცით, აი ჩემი სტუდენტობიდან მახსოვს დაეხლაც ესეა, რომ აუცილებლად უნდა იყოს ასე 1-4-ზე. თუ 1 გრამი ცილა, 1 გრამი ცხიმია, უნდა იყოს 4 გრამი ნახშირწყალი. დღევანდელი ჩვენი ბაგა ბაღები და ბავშვთა დაწესებულებები ძასე ითვლიან ზუსტად. აი მაგალითად 1-დან 3 წლამდე 53 გრამი ცილა, 53 გრამი ცხიმი დღეში და 4-214-14 ნახშირწყალი 1-დან 3-მდე. 4-დან 5-მდე იწევს. თლიანი კალორია 1540-ია თქვათ. 4-დან 6-მდე 1900-ამდეა კალორია იგივე 1-1-4-ით. 7-დან 10-მდე 2300-ია. 14 წლის ბავშვებში, ბიჭებში უკვე 3000 კალორია საჭირო, ხოლო გოგონებში 2600 კალორია. აი აქაც ასეთი ბალანსი მიდის. იმიტომ რომ ფიზიკური ენერგიის ხარჯვა მამაკაც ხარჯვისათვის მამაკაცებს უფრო მეტი ენერგია ჭირდებათ, უფრო მეტი კალორიები ჭირდებათ და ამიტომ არის ეს რომ აი ასეა დადგენილი. ამავე დროს ფიზიკური დატვირთვისათვის. ეხლა იქ თქვათ აი ესეთი სქემა თუ გაინტერესებს ამათაც გეტყვით, მაგალითად 6 ჯგუფია ადამიანებს, რომლებსაც სხვადასხვა კალორიები ჭირდებათ. აი თქვათ მაგალითად კანცელარიის მუშაკებს დღეღამაში 2000-2200 კილოკალორია ჭირდებათ. კერავებს მასწავლებლებს 2600-2800 კალორია. მესამე ჯგუფში შედის მაგალითად ადამიანები, რომლებიც მუშაობენ კუნთებით მთელი დღე, თქვა. მაგრამ გარდა ამისა, თქვა, ფოსტალიონები, ექიმები, ხო ფოსტალიონები აღარ არიან, მაგრამ ლაბორანტები, მათ ჭირდება 3400-3600 კილოკალორია. მეხუთე ჯგუფი ძიმე ფიზიკური დატვირთვის დროს 4000 კალორია. ძალიან ძიმე, ადრე მარტენის ღუბელებთან რომ მუშაობდნენ, ხო ჩვენ თანამედროვე. ეს სამუშაო სიმძიმეების სიმძიმეების მიხედვით გადაწყვეტილია 5000 კალორია. დიეტა და ასე შემდეგ. კი ბატონო. ხა ბატონო, ეთერ საინტერესო დიეტები და ხშირ შემთხვევაში არასწორი დიეტები რას ვნებს ჩვენს ორგანიზმს და აი ამ შემთხვევაში რა არჩევებს მისცემთ იმ ადამიანებს, ვინც დიეტაზე არიან და სწორედ არის შემთხვევები, რომ სწორედ არაჯანსაღი ერთ-ერთი მიზეზი მათი ასე ვთქვა, წონის მომატების სწორედ არაჯანსაღი ყובה არის. რას ურჩევთ დიეტაზე მყოფ ადამიანებს? დიეტა ეს არის აუცილებელი და საჭირო ჯერერთი ზოგიერთი დაავადებების დროს, იმიტომ რომ რაც არ შეიძლება ის არ უნდა მივიღოთ, თქვათ იგივე შაქრიანი დიაბეტის დროს მომივიდოთ ტკბილს, დამატკუბებლებ და ასე შემდეგ, ცომეულს და ასე შემდეგ, იგივე კუჭნაწლავის დაავადებების დროს ვნახავთ წარე ცხარე და ასე შემდეგ, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებების დროს ცხიმიანი საკვები და ასე შემდეგ. დიეტა სასურველია, დავიცვათ ისე, რომ არ დავარღვიოთ აი ეს მიმართულება: ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი, ვიტამინები, მინერალური მარილები და აუცილებელი მიკროელემენტები, რომლებიც ადამიანის ორგანიზმს ჭირდება. რომ არ მივიდეთ ჩვენ უკვე პათოლოგიამდე, რასაც ქვია ანორექსია, ვთქვათ, ხომ? თუმცა აღარც სურვილი გაკვების და აღარც თავი, რომ იყვებო. ან კიდევ ესე იგი შეიძლება რაღაცა გავხდეთ, რაღაცა დაავადების. კი ბატონო. გავუმუშავოთ რამე დაავადება და მსხვერპლი გავხდეთ ამას. ეხლა ასეთ დროს სასურველია ამავე დროს გავითვალისწინოთ, რომ ხშირი დიეტა, არასწორი დიეტა, რომელიც ამოაგდებს ამა თუ იმ ინგრედიენტს, იწვევს იმუნიტეტის დაქვეითებას.
აუცილებლად პირველი და პირველი იმუნიტეტი ეს არის შეუვალობა ადამიანის ორგანიზმის სხვადასხვა დაავადების და ინფექციის მიმართ იცით ეს როგორც არის და ასეთ შემთხვევაში ადამიანს უკვე იტება იმუნიტეტი და იმ წუთში აი რესპირატორული ინფექციებისკენ მიდრეკილება ინფექციური დაავადებებისკენ მიდრეკილება აი იწვევს ამას და ამავე დროს ხშირი დიეტები მთავრდება იმით რომ რაღაც შეუძლიათ გარკვეული თვის შემდეგ ისევ აკრიფონ იმაზე მეტი წონა რაც კი ბატონო. თქვენ ისაუბრობდით გარემო პირობებზე, ისაუბრეთ უკვე რატომაც ხშირ შემთხვევაში ვერ ვიცავთ ამ ჯანსაღი წესებს. საინტერესოა გენეტიკა რამდენად თამაშობს რაიმე როლს ამ პროცესებში? აუცილებლად თამაშობს გენეტიკა ამ პროცესებში, იმიტომ რომ ჭარბი წონა, სიმსუქნე, უამრავი დაავადებები ამასთან ერთად თქვა, იგივე ჰიპერტონი დაავადება, იგივე შაქრიანი დიაბეტი, რომელიც მემკვიდრეობით, ესე იგი, თქვენ წარმოიდგინეთ აი ყველა ეს დაავადებები მათ შორის სიმსუქნეც 50-50%-ზე იცლება გენეტიკურ მემკვიდრეობას. აი აუცილებლად რომელიღაცა შვილს გამოყვება. ამდენად ნივთიერებათაც შვილს მოშლის ეს სახე, რომელსაც ჰქვია სიმსუქნე და გაცხიმოვნება, რა თქმა უნდა აქ მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა არის გენეტიკური. კი ბატონო. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, საინტერესოა რამდენად უსაფრთხოა ის საკვები, რასაც დღეს ჩვენ მივირთმევთ, რეალურად ვიცით რას მივირთმევთ ხოლმე? თუნდაც იმ უკვე დაფასოებულ საკვებს, რასაც მზას ფორმით ვყიდულობთ მაღაზიებში და ასე შემდეგ, აი ამაზე რას გეტყვით თქვენ? იცით, ძალიან რთულია ამ პოზიციიდან მე ახლა ეს ანალიზი გავაკეთე, რამდენად ჯანსაღ პროდუქტებს ვიღებთ ჩვენ სადაც ვყიდულობთ, მაგრამ ერთი ფაქტი ის არის, რომ ჩვენ წინ წავედით გასულ წლებთან შედარებით და ყველა პროდუქტს, რომელსაც ვყიდულობთ, უნდა დავაკვირდეთ რა წერია, რა შემადგენლობა, ხორცია, სოია, დანამატია, იმიტომ რომ ამ ეტიკეტირებას ითხოვს სახელმწიფო და ეს კაცრად არის დაცული და შესაბამისი ორგანოებიც ამას, მე მგონი, აკონტროლებენ. და ამავე დროს უნდა ვიცოდეთ, რომ აი ის რაც დევს იმ ეტიკეტზე, რამდენად სასარგებლოა. ახლა ფაქტიურად ჯანსაღი კვების დროს ჩვენ გამოვრიცხავთ ცეხვეულს, სოსისებს, შებოლილ პროდუქტს, შებოლილ თევზს, ყველაფერს ამას, მაგრამ ჩვენ მას მაინც ვყიდულობთ ხშირად და მივიწყოთ, იმიტომ რომ გვინდა. Да всё. Да, ამდენად რთული ამას ელაპარაკი. იგივე ბოსტნეულზე, იგივე რა ქვია, ხილზე, რა თქმა უნდა, იგივე ყველა პროდუქტზე, სოფლის მეურნეობის მიერ წარმოებული პროდუქტზე. მე ახლა გავიხსენებ ორი წლის წინანდელ ამბებს, როდესაც მე ხელმძღვანელობდი არასამთავრობო ორგანიზაციას რეგიონ რა ჩვენს რაიონში, ეს იყო ესეთი ლოგოთი გაიგერასჭა, ეს იყო რაღაც ასოციაციის ერთ-ერთი სლოგანი, დიახ, და ამ დროს მოსახლეობის მომართვით ჩვენ ვიკვლევდით რაღაც გარკვეულ პროდუქტებს. თქვენ წარმოიდგინეთ, არ დამრჩენია არც ერთი პროდუქტი, რომ მე არ გამომეკვლია. კათვები, ყველანაირი გაყინული პროდუქტი შემოსული ესტროგენებზე. მოგეხსენებათ, რომ ახლა მოდაში ესტროგენებზე გაზრდილი პროდუქტები, ხორცეული, იგივე ქათამი, განსაკუთრებით უფრო ქათამი, რომელიც ქალის ჰორმონებით მწიფდება და არასასურველია მამაკაცებისათვის არც ერთ ასაკში. ავიღეთ ასევე გენმოდიფიცირებულის, თუმცა აწერია ყველა პროდუქტს ეტიკეტზე. ავიღეთ პროდუქტები შხამქიმიკატებზე, ავიღეთ ბოსტნეული, შევამოწმეთ ყველა რძის ნაწარმი, ყველა ფირმის თითქმის მიკრობებზე და ასე შემდეგ და თქვენ წარმოიდგინეთ არაფერი, ისეთი არ ვიცი. არაჩვეულებრივ ლაბორატორიებში წავიღე, მე გამეხარდა, ეს ასე რო იყო, მაგრამ მას მერე დიდი ხანი გავედა და აღარ ვიცი რა ხდება. ალბათ სათანადო სამსახურები იკვლევენ ამას შეჩევითად და რამე რომ აღმოჩნდეს, ჩვენ მაშინ აღმოვაჩინეთ პირველად ლისტერია დამზადებულ ხორცის პროდუქციებში სხვადასხვა ფირმის პირველად ჩვენი აღებული პროდუქციით და მერე წავიდა უკვე ლისტერიაზე კვლევები და მერე მოსახლეობასაც უწოდეთ, რომ თუ შეიძლება გაყინულ ხინკალს, ძეხს, ამას, იმას, რაღაცას, აუცილებლად განსაკუთრებით ხორცის პროდუქტს უნდა კარგად თერმულად მოიხსნას. კი ბატონო.
კარგით, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან. ჩვენ ჯანსაღ კვებაზე ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ, თუმცა ჩვენი საეთერო დრო სამწუხაროდ ახლა ამის ასე ვთქვათ საშუალებას არ გვაძლევს. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე ჩემსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, ჩვენ დღეს ჯანსაღ კვებაზე ვსაუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ნეთერ ზედგინიძე იყო, რომელმაც საინტერესო რჩევები მოგცა. ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ ხუთ შაბათს. შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.